მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს შემოგთავაზეთ GTA 5-ს, მე და რამ რუსო, მიესალმე რამ რუსო. აიო, ბრა, და დღეს შევიროთ GTA 5-ს, მე და მათე და ვიღაცა ორი ფსიხი, ანუ 2-2-ზე ვარ და რა თქმა უნდა უკვე წინას არ მეგონი იცით აქ რა ჯანდაც მოხდება, ბრო. ხო, ჩვენ თამაშობთ ციფრებზე დაჯდომას, რომელიც ძალიან გიყვართ, ნუ ირაკლისგან და გიორგისგან გეცოდინებათ, რომ არის ძალიან კაი თამაში და რა თქმა უნდა თუ არ გაქვთ გამოწერილი რამ რუსოს არხი, გადადით მის არხზე, იქნება მისი ლინკიც, რა თქმა უნდა, აღწერაში და გამოიწერეთ ჩემო მეგობრებო. ბუგაგა. Так, აქ ახლა всё, მათე ჩვენ ა, всё, წავედ, წამო. ახტომარითი არის. Short, ა, короче, წამხო თუ არა კონტროლს დააჭირე. Ара, ახტომი თავის ახდება, მგონი. მაგრამ ხო. მაგრამ მე space დააწექი და ეცადე იმენა ისტინურ ციფრზე დაჯდე. კონტროლი და შრიფტი დაკონტროლებ მანქანას. კონტროლი ზემოთ, შრიფტი ქვემოთ. ლაგიშნი მომენტი. ონ ეცადე იმენა ისტინურ ციფრზე დაჯდე. ანუ ბევრი ქულა უნდა ავაგროთ, ხო მიხო? კი, რა თქმა უნდა, ოღონდ. გო! ვაიმე, გადაგაქტე. What the fuck? ანუ მეგობრებო, პირველად თამაშობ, ცოტა არ ვიცი, მაგრამ ა 0-0-ზე არა უშავს, ახლა დავამოღამებთ. კი. ჯერ არ ახდა, აი წამოდი იმენა ისტინო, იმენა ფსიხურა წამოდი, ფსიხურა. ანუ მოდი იცი რას ვიზავ, შენ ერთ მხარეს წადი და მე ორი მხარეს წამოვალ, რომ ერთმანეთს. ანუ შენ მარცხენა მხარეს დაჯექი, მე მარჯვენა მხარეს დავშდები. მე ვაფშე ბრაჩუაში მინდა ჩარჯო ფიანია. არა, ვერ და ვერ ჩავშდები, მაგ ვერ ჩავ. მაიცა. აუ, კიდე აქეთ შდები, გადაგაგდებ კიდე. ძო. სამზე გაჩერდი. ჯანდაბა, არა, გაჩერდი. ბიჭო, გაჩერდი. ოთხზე გავჩერდი? გავჩერდი, კი. არა, გონებს ერთს. აუ, ერთი ჩამითვალა. მაიცა. კომანდა ფიალეტები. ჩვენ ფიალეტები ვარ. ანუ რამ ფერის ვარ? კი. ა, 4 ვარ? 4 ქულა მშვენიერია. შენ 20-ზე? კი, 4-ზე დავჯექი. ძალიან კაი. უნდა მოიგოთ ეს. აუ, ძალიან ადრე გავჩნდი. ოუ, სადავეთი. მიდის, კონტროლს დააწექი, რომ ავიდეს. აუ, მე ძალიან ადრე დავაწექი, მე მგონი, პარაშუტი ადრე გავხსენი. გვაქვს შანსი რომ მოიგოთ ეს, აუცილებლად. დავამუღამე მეგობრებო, დავამუღამე და კიდე აუ, არა, ერთზე გადავედი. ერთიანია, ხო? ერთზე გადავედი. კი, ერთიანია. აიცა. ორზე და კი ერთზე, ერთი ჩაგითვალე. ერთზე დაუჯი. არა, უშავს ვიგებს. ხო, ორი ბალი, ორი ქულა გვაქვს ჯაჟი, ბრო, ჯაჟი. კაია, ძალიან კაია, შვენიერია. მე ხუთეზე დაჟდე, ვიფიქო. აი, ხავს დი წავალ, მაინც ვიგებ და აზრი არა. წავედით, ბრო. ჩემ ფადებია. კაი, როგორც გინდა. თან მეგობრებო, ანუ პირველად თამაშობთ ორივე. ეხა ვერკვევით მაინც. ხო, ციფრები აპასნია. ხო, არ არის ადვილი თან. ეს ის რა შვება ვაფშე, what the fuck? აუ, ის ვაფშე წყალს მაგარი ფსიქი კამანდა იმენა. აუ, გადაო, არა, ძალიან მომი. ხავა, შეუნდა გადაწყვიტო, ბრო. შეუნდა გადაწყვიტო. შენ ვიცი. 4-ზე დავჯექი, 4-ზე დავჯექი. 4. 4-ზე ისე? კი. ანუ 5 ვერ მოახერხე სამწუხაროდ, მაგრამ 4-იც არ არის ცუდი. 5 აპას. 5 იმენა შუაშია, არა? 5 შუაშია, შუაში და ძალიან ძნელია, მაგრამ მოხდე პრინციპში. თან მანქანა واردება თუ არა, ანუ შეიძლება თუ არა ადგილას იმენა всё ვიღარ აკონტროლებს მან. კი. მეგობრებო, თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, ეს ვიდეო დაალაიქეთ, რომ გამოვიდეს შემდეგი ვიდეოებიც. და რა ვიცი, ალბათ თქვენიც დიმედია დაალაიქეთ და მოგეწონებათ. აი, უფრო აქტიურად დაიდება მაგდაგვარი ვიდეოსიკები. აჰა. აუ, ვერ ხედავ 5-იანს. ვაიმე, ჩავწდი, ვატა, არა, ჩავწდი. 5-ზე მინდო დაწესლო, მაგრამ ძალიან დავი ჩემწინ ახლა რო ჩავარდა წალში? კი, დაბლა ჩავარდი. დაკ, პაბედა, მე იმას ჩავჯექი. მოიგეთ? ასე უცებ? 2-იანში ჩავჯექი მე. მოიგეთ, ხო? ჩვენ მოვიგეთ ეგ სერია. ეხლა მეორე, ეს პირველი რაუნდია, ბრო. აა. ჯერ პირველი რაუნდია, ხო? აუ, кай თანხას იძლევა რა გინდა მამე 5000. კი, მშვენიერია. ძალიან თან. თან თანხა ხელს არ მიშლის. თანხა იმენა სულ მინდა. ეს ლოადინგები. ჯეტეში მაგარი ბომში ვარ. ანუ მეც, იმიტომ რომ ჯერ არ ვიცი კარგად რა. არა, 2 მილიონი კი მაქვს, მაგრამ 2 მილიონი ხო იცი GTA-ში არაფერია. ხანქანა სიყიდი სათო ვერ გააჭ. ეგ მესამე ვინ არის ჩვენთან ერთად? ჩვენთან რატოა ვაფშე? დაგვემატა? არ ვიცი ნამდვილად. ნუ წავედით, კაი. მიდი წადით თქვენ და აუ, სამი კაცი რატო ვართ? სანდრო?
ქართველი? ქართველია? კაი, იყოს, იყოს, მაგრამ ცოტა ალბათ რომ თოპად გამოვიდა, მაგრამ მაგათანო წასულიყო უფრო კარგი იქნება. აუ, ეს. აუ, რა გქენი ჩემ? კაპანაძე ვაფშე წყალში ჩავარდა. მინახე ხო წავიდა. რა კაცია? აუ, ხუთიანზე იმენაცნელია. ეხა დავშტები. აუ, რებს, რებ აუ რა კაცო ჩაუჭი? მა ერთიანზე? არა, არა, აუ ერთ დავჭექი, ვერატო. ვერა, ვერა. დაანგვია, დაანგვია. ძნელია, ძალიან ძნელია. ამათმა ნახე, ბიჭო. მოგიგეს? ი ხუთი ქულა აგროვე. არა, ეხა დაერხეთ. მე მოდი ხავიდა ფორას გვაძერდნენ, დაიგე? ხო, ხო, ეხა დაერხეთ, იმიტომ რომ მე ხუთიანზე წავედი და ეხა წავედი ოთხიანზე. და დავშტები ასიანში, კი? ასე მეკუპები ის არის ფიქრობ რომ ჩვენ სამი ვართ. მე სამი ვხედავ, ეს ხა დაგვემატა და ვაფშე ნახე სადა ფაქტიკაჭი. ნახე, იმათან მივიდა იმინა, მაგათ ბაზაზე მივიდა. ჩავარდა, ჩავარდა. თუ არა? ჩა, არა, გაჩერდა. ჩვენიანი გაჩერდა. აი მე ჩავარდები ახლა და არა, აუ, ჩავარდიტო. ვერა, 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 ვერა. ჩავარდი. შორტ, მეც ჩავარდი, მეც ჩავარდი. ნუბ, დაწერენ ახლა. ჩვენიანმა აიღო მონკონი ქულა, აბა. კი, ორი ქულა აიღო. კაი, ახლა წავალ მარჯვენა მხარეს და ასიანში დავშდები, იმიტომ რომ მარცხენა მხარეს წავედი ახლა. და ხა დავშტები ასიანში. ერთი ასი. აი, აი ხომ მე და იმენა ხუთი, აუ, ხუთიანს ვერ დავუშვებ. გამორიცხულ. ძალიან პრო. აუ, ეს ვინ არის შემეჯახა? აუ, რა შევით და? გამიქნა, აი, გამყვა მე, ნაფიქსი. კი, კი, დავინახე, კი. დიდი მე იმენა ბიჭო, პარაშუტი ამახე, პარაშუტი შეეჯახა იმენა. არა, არა, აცი, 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 აცი. შევიდა, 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 შევიდა. შო, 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 მოაშლე, მოაშლე. არა, გაჩერდი ერთიანზე გადავიდა. გიგებენ მაინც? როგორც კი ხვდება ციფს, всё, ვეღარ აკონტროლებ. მარტო მარცხნივ და მარცხნივ. კი, კი, ეგრეა. წავედით. ეს ხა კიდე შემეჯახება. მეტი არ. დაკ, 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 დაკ. შეგეჯახა კიდე? არა, არა, აღარ. აუ, ძალიან აფრინდა ეს. კაპანაძეა თუ შენ ხარ ძალიან ზენი. ზემოთ მე ვიყავი, მე ვიყავი. ისე კაპანაძე. აუ, ნახე, ბიჭო, ძალიან ზემოთ ახარ. თან ამათი გადაგდება შეგვიძლია, ხო ის? მართლა? ხო, აბა, როში. აუ, რა უყავი ჩემი კაპანაძეს და ჩავარდა. თავზე დამახტა. ორი 4-იანზე გავჩერდი. კი, 4-იანზე ხარ, მშვენიერია, მე 2-ზე დავჭექი. ო, ერთი გულა პროექტი. და ანუ ხალხმა დაამუღამეთ პროსტა ის კაპანაძე დამახტა, თავზე წაყირავდა და გადავარდა. მე გვერდა ვინახთ, მაგრამ ვიდეოში ვნახე. წავედით მეგობრებო. კაპანაძე ძალიან ფიქრ რაღაცებს ჩალიჩობს. ხო, რაღაც რაღაც რაღაცებს ჩალიჩობს. ნახეთ, გურმი. აბერტი ხუთიანზე ვცდი, მაინც მაინც ვიგებდა. და კარგი ხუთი. შედი, შედი, შედი. აუ, ლაპას არა, ლაპას. აუ, რა მიყო, ბიჭო, გადამაგდო. ვი? მოწინააღმდეგემ. გეუნები გადაგდება შეიძლება, იმენა ფსიქები არიან ეგენი. ანუ წინ ვიდი ვარ, კიდე მოვიგეთ ორი რაუნდი. ხო, უბრალოდ ის დაგვემატა ცუდად. კაი იქნებოდა რომ არ დაგმატებოდა. ხო, ის არის ძნელი, ხუთიანზე დაჟომა. ხო, ნახე როგორ არის, იმენა შუაშია და იმენა უნდა ჩარჟზე გაჩერდე. ძალიან თან ძნელია, იმიტომ რომ ანუ დაშდები, მე კიდე მიცურავ. და ეგ ძალიან ცუდია რა, ცუდი მომენტია. მაგას ჯობია ისე 4-იანებზე ავიდეთ. მოდი ახლა ერთი 20 ქულა შევაგროვოთ, აბა. კაი, წამო, წამო, წავიდეთ, იმიტომ რომ წინაზე წვეცადეთ 5-იანზე დამშდარიყავით და 3-ჯერ 4-იანზე რომ დავუჯეთ. 4-იანი თავიდან კი გამომივიდა, მაგრამ მე უკვე კივშდებოდი, მაგრამ ანუ მომკრა რა მოწინააღმდეგემ და გადამაგდო ვაფშე ბოლოს. ეხა ვაფშე გადავა. რა ბიჭო, რაღაცნაირი მძიმე მანქინებია, ტიპიკა, რამდენიმე. აუ, მაგარი. ხო, ანუ რა ზანტისავითა რა. ძალიან მძიმესავითა და როიცოდე ეს ტიპიკა ძალიან ძნელია, მძიმეა უბრალოდ. მძიმეა ძალიან. წავედით, აბა, იმედია ხა დავშტებით. აუ, როგორ წავედითო, აა. Всё. ხუთიანი არა, 4-იანი მინდა მე. აუ, ის აფექტა, ბიჭო. შენ კაპანაძე მიდის, აკაიფოთ. კაპანაძე მიდის და მე მგონი ხელს შეუშლი, ახლა ვიტყო. აუ, რა მომივიდა? აუ, მეც რაღაც ქეციანი. აუ, რა გავაკეთე, ბიჭო. მე მგონი 4-იანი კი არა, 2-იანზეც ვერ დავურჯებით, ნო. აა, ორი ქულა იყო ჩვენიანმა კაპანაძემ.
კარბანო, კარბანო. 3-2-ზე ვართ, მაგრამ რა უკეთ ხა შემოვიდეთ? ვარ გავარ. რა ჩვენი ბრალია ხა? ხო, მოიყოს და. ისინი მაინც რაღაცნაირად არა, სად ჩვენ და სად ის. სად ჩვენ და სად ისინი. არ დაგეჯახო შენ. შენ საით მიდიხარ? კაი, მარჯვენი მწვანე. აწიე, აწიე. ჩვენიერ, მოუხვიე. აუ, რა მიყო იმან, ჩემი, რა ქნა ვაფშე? რასაკეთებ? რა იმან რა ქნა, კაპანაძემ დაამუღამე? აი, ჩემი და გაჭედა. ყურე. რა შვები? 4-იანი ხო? 4-იანი ხა, კი? მომარა, უცხო ხელი ეგრევე ჩავარდება. მართლა? ხო, აი, დაუზადნო. არა, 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 პირიქით, იმიტომ რომ უფრო ვარდები ეგრე. ანუ პიპიკა? ეგარი. შენიერია, მაგრამ მე რატო დავჯექი ერთიანზე? იმან თავზე დამახტა თუ რაღაც იმენა რეებს ჩალი ჩობს კაპანაძე უნდა ამუღამო. მას იმენა და ხატაო. აი პატარად იქით რო წამეღო პაკრიჩკა. всё, ეგრევე ჩავარდებ. კაია, კაია, საღოლ. 4 ქულა. ხო, ჩამიტვალა რა მამა. კი. ის რა შვება კაპანაძე? დამუღამე რა ქნა? კი, გაჩერდა და მე რა ქენი. ზევითად, ზევითად ის უკან დაიხედა, ზევით. ავიდა? აი, აღარ მინდა გახედო. თავიდან ჩაგოვიდეს, ასმა. შეიძლება აფეთქდეს. არა, ისე მოდი, მაინც მოდი. აუ, აი მე, აი, აუ მე რამდენეთ? დავინაღეთ. მე რამდენეთ ეგრე გამომივიდა წინასეც. წინის წინაზე უფრო სწორად. არა, მეგობრებო. საღოლ ძმაო, საღოლ, საღოლ. შენიერ დაუღა მე სპიპეკა დაუღა. მე დაუღავ მეტია, ხო, რა შვება? რა შვება? აუ რა კაცია. რაღაცებს შალი, აი მოკვდა ვაფშე. იმია სუიციდი ჩალიჩა როგორ. კაი იყო, კაია. რამდენი? 11-ით 4. კი, კაროჩე 9 ქულა გვაკლია, რომ 20-მდე ავიდეთ, როგორ. კაი, ხა მე დავშდები. 100-იანში უნდა დავშდე, ხა ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ვშდები. 4-იანზე მინდა დაშდომა. 4-იანი აუცილებელია. ორივე 4-იანზე რო დავჭერ და ეს შვენიანი 1-იანზე რო დაჭერს, ვაფშე მშვენიერი. ოთხიანი. Всё, გაჩერდი კნუტული. Всё, 4-იანზე. გადავაგდ. ა! არ 1-იანზე გადავაგდი. აი, ეს кай. იცი რა პონტი იყო? რა პონტი იყო, იცი? ორივე, ორივენი როგორც ვთქვით, 4-იანზე, 4-იანზე ჩავჭერდი. 4-იანზე იყო მოწინააღმდეგეც და დავკარი და გადავაგდე 1-იანზე. ნახე, ნახე, მე აქეთან გიყურები. მშვენიერია. ძალიან კაი. ვერა, მაგრამ 19 ქულა შევაგროვე. 1 ქულა დაგვაკეთა. 1 ქულა დაგვა. აი ხო, ეხლა უფრო მეც ავაგროვებ. ხო, ეხლა დავამუღამეთ. ეხლა ვაფშე 30 ქულა ავაგროთ. ვაფშე იმედა. ხო. მეგობრებო, არ გეგონოთ რომ ამის წინ ვითამაშეთ, მოემზადეთ და ასე შემდეგ. აი, პირველივე ჩავრთეთ თუ არა, დაიწყეთ ჩაწერა და ანუ დავამუღამებთ, ეგ არაა პრობლემა და უკეთესი ვიდეოებიც გამოვა. ამაზე უკეთესი. და აუცილებელია თქვენი ლაიქები და მხარდაჭერა და კომენტარებში დაწერეთ. სერიოზული კომენტარი. წავედით. და ეხლა იმენა 5-იანი. ვაფშე არა, 5-იანი ძალიან ძნელია, რავი. ძალიან. ძალიან ზეგ ჩერეშურ ეპიკი უნდა იჩარჯოს. ხო. კორუნა ჩარჯდება. აუ, ყველა აქ წავედით. აუ, რა? აუ, რა მიყო, გადამაგდო, ჩემი. ბიჭო, მე ვიუტიუბი ერთიანთან გაიჩე? ხო, და დაკრა. ამან ხელი შემიშალა და 4-იანზე დამაგდო, თუ 3-იანზე. ხო, მაგრამ მე გადამაგდო. 4-იანზე დამაგდო, არ და 1-იანზე ვიჯექი. აი, რაღაცა იჩალიჩა, მომეწონა მშვენიერი. ხო, პრინციპში კაი იყო. თვითონ კიდე 3-იანზე დაშდა, რაც მაარის. წავედით, წავედით. აუ, კაპანერს მაგარი რუჟად და არა, რაღაც ძალიან ფსიხურ რაღაცებს აკეთებს ეგ. ჩუ მე ერთი ორჯერ როგორ წავედი, იცი? კაპოტი. მე მანქანა რაღაც პიპიკას რაღაცა მოუვიდა სუჩი. ხო ხტები როგორ გეუბნები, მაგარი მე უფრო ზემოთა წეული და ოპა. გაჩერ. აუ, რა შვება? გადა 4-იანზე. ე, არა. აი იგივე მომენტს მე პერა დამუღამე, ხო? კი, და 4-იანზე დამსვა, ხო? გაჩერდი უკვე? გაჩერდა, კი, გაჩერდა, რავი. 4-იანი, ხო? შვენიერია, მეგობრებო, ძალიან მაგარი. შვენიერია 9 ქულა. კარგად მედივართ 15-ზე, ავა. ნახე, ბიჭო, ისინი 3-ზე არიან. მოდი 5-იანს წავეჩალი ჩემი, ხო?
მიდი, მიდი, აბა მიდი, დაგითვავ თან შენ წადი 5-იანზე და მე კიდე 4-იანზე ვესტები. მამეთ ეხა კიდე კაი რაღაც გამიკეთა მოწინააღმდეგე, ანუ ვარდებოდი სპონჯი და გადმომაგდა 4-იანზე. თვითონ კი. ჯო 5-იანი რა ვიცი, ნებია, მაინც სადოთ, მაინც კიდე. კაი, წდი, მიდი, წადე, წდი მეთქი. წადე. ჩავარდი? აუ, რა 5-იანი, თო ვაფშე ყალში ჩავარდი. ვერჩევი ხე იმ პლატფორმას. 2-იან რა 1-იანი? 1-იანი ჩამითვალა. ვერ გავაჩერე. ლეველი გაგკვირდა? ანუ რა ვიცი, მომატებული ქონდა ეს აკაუნტზე თუ რავი რაღაცები ნაჩალიჩები აქვს. მე ადრე 4 წელს. ხო, და რავი 700 რაღაც ლეველზე ასული. ხო, კონტო. მე 93. წავედით. მე ვიცოდი რომ მარტო მე ვარ ესეთი პეპერი ამ ჩელები. არ ვიცი რავი მომცეს თუ არა. ოჰო, ადო გაგამიკაფისტო. ოლიგა უკვე. რომელ მხარეს მიდიხარ შენ მარჯვენა მხარეს? ხო. მარჯვენა მხარე. აკ, ბიჭო, ბატა. გაჩერდი, გაჩერდი. ვერ გაუხსენე. გაჩერდი. კაპანაძე და მე დავჯექით. მე 2-იანზე მგონებს, კი? 3 ქულს. ვერ გავხსენეთო. არა უშავს. აი ნენელა მომღამებთ. ვინერ? შეხვით XC-ს ვაჭერდი, მოვიგეთ. მოვიგეთ. შვენიერი იყო მგონი, ხო? რამდენად? წავედით ამუღამებ, აი ხა შევხედოთ მაიცადე. თან თანხასაც შევხედოთ, ხო მამენ. Yeah. ვინერ? მეგობრებო, როგორც ყოველთვის მოგებულები ვართ სულ. ნუ ნახოთ ხა. გაგიხსნა უკვე? 7 ქულა მეავიღე. აი მესამეზე გავედი რა ბანძი. არა, რატო? შენ 5-7 ქულა გაქვს აღებული შენს. 7 ხო, მაგრამ პირველზე შენ ხარ, მე მოდის კაპანაძე, მე მოდის. აი მეგობრებო, ეხა ამუღამეთ. იმათ ქონდათ აღებული სულ 6 ქულა და მარტო მე და რამ რუსო რო ყოფილიყავით, მაინც ვაჯობებდით. ანუ ყველანაირი. ის არის ფიქროთ რომ კაპანაძე რო დაგვემატა და მაგით რაღაც მაინც წინ წავიციეთ, იმიტომ რომ ისინი მაინც ვერ თამაშობდნენ. ანუ ჩემზე ნუბი აღმოჩდნენ, თან რა ვიცი, პირველად ვითამაშეთ ეს თამაში, ძალიან კაი თამაშია, იმიტომ რომ ბევრი ეთხოვთ. და რა ვიცი, დღეისათვის სულ ეს იყო. რა თქმა უნდა, ლაიქები მოაყარეთ და თუ მოგეწონათ და კომენტარებს და აუცილებლად კიდე შემოგთავაზებთ ახალ-ახალ ვიდეოებს და რა თქმა უნდა გამოიწერეთ რამ რუსოს არხით და რავი, რა სიტყვი რამ რუსო. მშვენიერი იყო, კარგი იყო, მშვენიერი იყო, მთავარია ჩვენც მოგვეწონა და მთავარი აუდიტორიას მოეწონოს პირველ რიგში, მაინც აუდიტორია, ხო ხდება? არა, ჩვენც რა თქმა უნდა მოგვეწონოს, ძალიან ხარკები თამაშოთ. აბა რა. მაგრამ თუ აუდიტორიას მოეწონოთ, აუცილებლად დალაიქეთ და კომენტარებს და გამოიწერეთ არხით და გაუძიერეს შენ მეგობარს და ისიც ხალისებს ჩვენთან ერთად ბრო დროებით. აბა მაგრად.